ეხლა მე მინდა გითხოთ ესეთი რაღაც ზურა ნინო მაინტერესებს პასპორტის ფოტოზე თუ მოგწონთ ან პირადობის ფოტოზე საკუთარი თავი. Ну, გადაღების პროცესში სამჯერ მაინც ვცვლი. ხო, მე ცოტა ვიღიმე და ეგ დააფიქსირე აპარატმა და დამიტოვა, თორე დანარჩენები საშინელება იყო. Ну, ხო. აჰა, ну მე ბევრი ადამიანი არ მეგულება, ვინც ამ დოკუმენტში არსებული საკუთარი ფოტოთი კმაყოფილია. თუმცა იყო დრო. ეს უბრალოდ არ არის კმაყოფილი. Ара, ну ვერ გამოდის. Ну, როგორი უნდა იყო, რომ იქ ლამაზი გამოხდი, არ ვიცი. იყო დრო, როდესაც პასპორტში თქვენი საყვარელი ფოტოს გამოყენება შეგეძლოთ. შესანიშნავი კოლაჟი, რომელსაც სულ მალე გაჩვენებთ, გამოქვეყნდა საიტზე popx.gg. მანამდე კი ცოტა ისტორიას გადავავლოთ თვალი. მე-20 საუკუნის დასაწყისამდე პირადობის მოწმობაში გარეგნობის აღწერა გამოიყენებოდა, მაგალითად აი ზურაზე ჩაწერდნენ რომ საშუალოზე ოდნავ მაღალი, წვერით, სათვალით, შევერცხლილით მით. Ну, მოგვიანებით ფოტოგრაფია სტოენით არის თქვენ. მოგვიანებით ფოტოგრაფიამ თავისი სიტყვა თქვა და დოკუმენტაციაში ფოტოს გრაფაც გაჩნდა. კოლაჟის პირველივე ფოტოც მიგახვედრებთ რომ საპასპორტო სურათის გადაღების სპეციალური სტანდარტი არ არსებობდა და ამიტომ ოფიციალურ დოკუმენტში შეხვდებოდით ფოტოს გაზეთით, ფოტოს საყვარელ ცხოველთან ერთად, ანუ ჯგუფურ ფოტოს აი ახლა ხედავთ. ასევე პოპულარული იყო ჯგუფური ფოტოები, აი ერთად რომ მოგზაურობდნენ მთელ ოჯახს ერთად დასვამდნენ, გადაუღებდნენ და ესე რომ დოკუმენტის ფოტო. მაშინ რომ სელფი არ არსებობდა, აი. ხო, წარმოგიდგენია. აი გიტარიანი ფოტოც ძალიან საინტერესოა. კენტერბერის ეპისკოპოს გადაუწყვეტია რომ მთელი თავისი აკაზმულობით ყოფილიყო, აი ადამიანი კიდევ გაზეთით, რომელსაც აი ასე უნდა წარმოეჩინა დოკუმენტში საკუთარი არის ცუდი იდეა. არის ცუდი იდეა და აგერ ახლა გაჩვენებთ თქვენ როგორები იქნებოდით იმ ფოტოებით, რომლებიც მოგწონთ დღეისათვის და თქვენი პროფილის ფოტოები შევარჩიე Facebook-ზე, რაც გაქვთ შერჩეული და შესაბამისად უთხოვ ახლა რეჟისორს რომ გვაჩვენოს როგორი იქნება აი ზურა ბალანჩივაძე თავისი იდუმალი მზერით პასპორტში ოფიციალურ დოკუმენტში მე ზღვის პირას და ნინო ქრონიკაში. აი ნინო ქრონიკაში. ფოტოებში თქვენი Facebook-ი არის პასპორტი ახლა ხო და რაღაცნაირად საპასპორტო ფოტოს ეს რაღაცა ხაზი გადმოვიდა უკვე სოციალურ ქსელებში.